მე ჩემი ერთი წუთი მინდა დავუთმო ჩემ სკოლას, პირველ კლასიკურ გიმნაზიას, სადაც გავიზარდე და მივიღე განათლება. ასევე ძალიან დიდი მადლობა მინდა გადაუხადო იმ ადამიანებს, ვის ჩემ განვითარებაში და განათლებაში დიდი წვლილი შეიტანეს. ეს არიან ჩემი პედაგოგები. ფიქრობ, პირველი კლასიკური გიმნაზია გამოირჩევა ყოველ სკოლისგან, რადგან ჩემ სკოლაში სწავლობდნენ ზუსტად ისეთი გამორჩეული და საზოგადო მოღვაწეები, რომლებმაც დატოვეს ძალიან დიდი კვალი საქართველოს ისტორიაში. Და ალბათ ზუსტად ამიტომაა რამაყირო ვსწავლობ პირველ კლასიკურ გიმნაზიაში. Და მინდა ასევე ერთი რაღაც აღვნიშნო, რომ ბავშვები, რომლებიც ამბობენ, რომ სკოლაში სიარული ეზარებათ, დილით ადგომა უჭირთ და გაკვეთილების მომზადებასაც, ასე ვთქვათ, ძალიან დიდ დროს არ უთმობენ, მინდა უთხრა, რომ ეს წლები ძალიან მოინატრებათ, რადგან სკოლა არის ის დრო, როდესაც ადამიანი ყველაზე უდარდელია ამ დროს და ყველაზე ბედნიერია.